ხდას გუჩაბათია ეთერშია გადაცემა იქ მიგვირჩევს მე კი გადაცემის წამყვანი ნუკასტებ ნაწევარ. მინდა გითხრათ რომ 6 ოქტომბერს ცერებრულ დაბლის მსოფლიო დღე აღინიშნება. ამ დღეს მსოფლიო ერთიანდება და ცნობიერების ამაღლების მიზნით მოსახლეობა სხვადასხვა სახით ინფორმაციას აწვდის აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით. ჩვენ შევეცდებით ჩვენი გადაცემის მეშვეობით, რომ მოსახლეობას მივაწოდოთ გარკვეული ინფორმაცია, თუ რა არის ცერებრული დაბლა, რა არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზები, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, როგორ მიმდინარეობს მკურნალობის პროცესი. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს გადაცემაში უპასუხებს კლინიკა მეთორმონის მიერ მოწვეული ბავშვთა ნევროლოგი ელისო თელაურიძე. ელისო, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ ამ თემას შეეხეთ და ცნობიერების ამაღლებაში თქვენს გარკვეულ წვლილს შეგაქვთ. მადლობა თქვენ, რომ გამონახეთ და ერთვებით ჩვენს გადაცემაში. თავდაპირველად რომ ავხსნათ, რა არის ცერებრული დაბლა და რით ხასიათდება ის? ცერებრული დაბლა, ეს არის ბავშვთა მოძრაობის შემზღუდველი ყველაზე, ასე ვთქვათ, ხშირი ნეიროგანვითარებითი აშლილობა, რომელიც გამოწვეული არის თავის ტვინის დაზიანებით. ეს თავის ტვინის დაზიანება სხვადასხვა მიზეზით ხდება, ასე ვთქვათ, და მნიშვნელობა არ აქვს რა მიზეზით მოხდება. ეს იქნება მუცლადყოფნის პერიოდში, მე მშობიარობის და მშობიარობის შემდგომ 2 წლამდე ხდება ამ თავის ტვინის დაზიანება. ანუ ცერებრული დაბლის დიაგნოზი ისმება იმ შემთხვევაში, თუ 2 წლამდე მოხდა ამ თავის ტვინის დაზიანება. ცერებრულ დაბლას თან შესაძლოა ხშირად ახლავს ხოლმე და თან ახლდეს გონებრივი განვითარების სირთულეები, კომუნიკაციის და მეტყველების თქვა სირთულეები, ასევე გარკვეულ პროცენტში, სადღაც 12-დან 30%-ამდე თან შეიძლება ახლდეს ეპილეფსია. დღესდღეობით, ასე ვთქვათ, როგორც დიაგნოზი ეს განიხილება, რადგან უფრო ხშირად ეს არის მდგომარეობა და როგორც ნეიროგანვითარებითი აშლილობის ჯგუფში, რადგან მას მხოლოდ მოძრაობის შემზღუდველი აშლილობა არ არის, ხშირად ახლავს, როგორც გითხარით, სხვადასხვა სირთულეები თან. გასაგებია. ძირითადად გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება ჩაითვალოს ამის? გამომწვევი მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს და ყველაზე ხშირზე გავაკეთებ აქცენტსაი, რაც ყველაზე ხშირად პროცენტულად ყველაზე ხშირი რაც არის, ეს არის ასფიქსია, როდესაც შანგბადის ნაკლებობით განპირობებული და ეს არის დღენაკლობა და ღრმა დღენაკლობა, როდესაც ძალიან პატარა წონის ახალშობილი. ეს არის ყველაზე ხშირი, ასე ვთქვათ, მიზეზი, რაც იწვევს ცერებრულ დაბლის განვითარებას, თუმცა ამასთანავე არსებობს სხვა მიზეზები, რომელიც შედარებით მცირე პროცენტში იწვევს, მაგრამ მაინც არის გამომწვევი. ეს შეიძლება იყოს ორსულობის პერიოდში, თქვა, სხვადასხვა ვირუსული თუ ბაქტერიული ინფექცია, მერე თვითონ მშობიარობის ტრავმები შესაძლოა იყოს, ასევე სისხლჩაქცევები, თქვა, ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, მაგრამ როგორც გითხარით, ყველაზე ხშირი პროცენტული მიზეზი ეს არის ასფიქსია და დღენაკლობა. გასაგებია, ხშირად აქვთ ხოლმე მშობლებს ასეთი კითხვა, შესაძლოა თუ არა ორსულობის პერიოდში, როდესაც არის დედა ორსულა, ამ პერიოდში დადგინდეს ეხოსკოპით ან სხვა მსგავსი გამოკვლევით, ბავშვი შეიძლება დაიბადოს თუ არა ცერებრალურ დაბლას და იბადება თუ არა ზოგადად ასეთ შემთხვევაში, თუ შეიძლება წინასწარი დიაგნოსტიკა ორსულობის დროს. ეს არ არის რაღაცა გენეტიკური, თქვა, დაავადება, ამიტომ ესე რომ რაღაცა ორსულობის პერიოდში ამის დადგენა მოხდეს, ასეთი რამე არ არსებობს. მაგრამ როგორც გითხარით, არსებობს რაღაცა, თქვა, სხვადასხვა მიზეზები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს, თქვა, შემდგომში ამ თავის ტვინის დაზიანება და ამან გამოიწვიოს და ეჭვის მიტანა შეგვიძლია იმ თქვა, ანამნეზის შეკრებით, რაც თქვა ორსულობაში ხდებოდა და ამის მიხედვით, თქვა, მონიტორირების მიხედვით, თორე ესე რომ რაღაცა ორსულობის პერიოდში აუცილებლად ჩვენ გვეცოდინება, რომ შესაძლოა კერა და აქ განვითარდება ცერებრული დაბლა, ესეთი რაღაცა კვლევა სტანდარტი არ არსებობს. დიაგნოსტიკა ზოგადად როგორ ხდება? აი, როგორ გაიგოს მშობელმა აქვს თუ არა ბავშვი ცერებრული დაბლა, უკვე დაბადების შემდგომ? როგორც გითხარით, ეს ბოდიში მეგონა რა დაასრულე და რამდენ წლამდე შეიძლება რომ აღმოჩნდეს ეს პრობლემა?
ცერებრული დამბლის დიაგნოზის დასმას ძალიან ადრეულ საკმაოდ რთული არის. დღესდღეობით 12-დან 12 თვიდან 24 თვემდე ხდებოდა ამ დიაგნოზის დასმა ძირითადად, თუმცა დღეს მთელი მსოფლიო და განვითარებული ვთქვათ სამედიცინო საზოგადოება მაქსიმალურად მიმართული არის იქეთკენ, რაც შეიძლება ადრეულ ეტაპზე იქნეს ეჭვი მიტანილი და აღარც კელოდებიან დიაგნოზის დადასტურებას, როდესაც რაღაცა ეჭვის დონეზე ხდება ეჭვის მიტანა, მაქსიმალურად ადრეულად მოხდეს ინტერვენციის დაწყება, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც გითხარით, ეს აქ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის, რომ არსებობს რისკ ფაქტორი, როდესაც თუ არსებობს რისკ ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მისი მონიტორირება მოხდეს. და რაც შეეხება იმას, რომ ვთქვათ, მშობელმა რას უნდა მიაქციოს ყურადღება, თუ ბავშვი წარმოადგენს რისკ ფაქტორს და ვთქვათ, დაბადების მომენტში იყო ასფიქსიაში ან არის დღენაკლი, რა თქმა უნდა, მისი პერიოდული შეფასება უნდა ხდებოდეს, მაგრამ როგორც გითხარით, ცერებრული დამბლის დამბლა ეს არის ძირითადად მოძრაობის მოძრაობას უზღუდავს და მოტორული განვითარება არ მიყვება ხოლმე იმ ტიპიურ განვითარების ასაკს, რასაც უნდა მიყვებოდეს და ხშირად არის ხოლმე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობელმა მიაქციოს ყურადღება, რამდენად აკეთებს ამა თუ იმ ასაკში მას ბავშვს მოეთხოვა ბრუნვები, რამდენად ვთქვათ პირობითად 7 თვის ასაკში ჯდომისკენ, ვთქვათ ჯიზის თუ ვერზის ბავშვი, ანუ ამ განვითარების ეტაპებს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიაქციოს მშობელმა ყურადღება და ნებისმიერი პატარა ნიუანსის აღმოჩენისთანავე, ვთქვათ, მიმართოს სპეციალისტს და ამის იდენტიფიცირება მოახდინოს. ამ შემთხვევაში მიმართა ვისთან ხდება, ანუ პედიატრთან თუ ნევროლოგთან? იცით რა არის, ეს პირველი რიგის ალბათ მაინც პედიატრია და ვთქვათ, თუ პედიატრის ჩათვლის ალბათ და ნუ ნევროლოგი, საბოლოო ჯამში დიაგნოსტირება არის ნევროლოგის შეფასება და ასევე აბა ეხლა, ანუ როგორც გითხარით, მაქსიმალურად მთელი მუშაობა მიმდინარეობს იქეთკენ, რომ 6 თვემდე მოხდეს ამ დიაგნოზის აღმოჩენა და ასე ვთქვათ ეჭვის მიტანა და ამისთვის არსებობს კვლევებით დადასტურებული სხვადასხვა შეფასების ინსტრუმენტები, რითიც მიგვაქვს ეჭვი ასე ვთქვათ ამ დიაგნოზისთვის და ვთქვათ უკვე რეკომენდაცია ეძლევა ასეთ ბავშვებს, რომ ისინი ჩაერთონ ინტერვენციაში. ეს არის ნევროლოგიური შეფასება, ეს არის თავის ტვინის მაგნიტორეზონანსული კვლევა და ასევე ბავშვის მოძრაობაზე ვიდეო დაკვირვება, რომელიც ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია. აი თუ შემცი და ბოლო პერიოდში ვთქვათ ციფრი ამ პრობლემით ბავშვებში და რას სიხშირი გვხვდება ცერებრული დამბლა ბავშვებში? საკმაოდ ხშირი არის, ახლა ზოგადი სტატისტიკა ესეთია, რომ 1000 ბავშვიდან 4 იბადება, თქვათ, ამ ცერებრული დამბლით. წერა და 4 ბავშვი, 1000 ბავშვიდან 4 ბავშვი შეიძლება ქონდა ცერებრული დამბლა. თუმცა ეს ციფრიც ვარირებს ცოტათი, თქვათ, უფრო კარგად განვითარებულ ქვეყნებში შედარებით უფრო ნაკლებია და 1 ან 2 ბავშვი შეიძლება იყოს 1000-დან და შედარებით ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში უფრო რაოდენობრივად მეტი. ეს, თქვათ, კიდე დამოკიდებულია იმაზე, რომ თქვათ, დღეს უკვე საკმაოდ კარგად ხდება ღრმა დღენაკლების გადარჩენა, ანუ ადრე, თქვათ, იმ გესტაციურ ასაკზე, რა შემთხვევაში, თქვათ, დღეს შეიძლება ეს ბავშვი გადარჩეს, უფრო ნაკლებად იყო ხოლმე სიცოცხლის უნარიანი და დღეს მედიცინა საკმაოდ განვითარდა და აი 6-ში 700 გრამიანი ბავშვებიც სიცოცხლის უნარიანები არიან და თქვათ ისინი აგრძელებენ ცხოვრებას და ეს ჯგუფი, როგორც გითხარით, ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ეს არის ღრმა დღენაკლობა და მცირე წანა და ეს ჯგუფი არის უფრო მეტად მოწყვეტი და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მეთვალყურეობა ჭირდება ამ ჯგუფს. ანუ ამაზე არის ბევრი კომპონენტზე დამოკიდებული. აი თქვენ თქვით, რომ ყურადღების თვალსაზრისით და აი პირველად რა პრობლემებს აწყებიან ძირითადად ბავშვებიც უკვე, როცა დიაგნოზი დასმულია და მშობლებიც ამ პერიოდში თავდაპირველად დაშეკან? როგორც გითხარით, ბოლო პერიოდში დიდად როგორც დიაგნოზი ეს აღარც განიხილება, ეს არის მდგომარეობა და დღესდღეობით ამაზე არის უბრალოდ საუბარი, რომ დიაგნოზს აღარც დაველოდოთ, როდესაც რაღაც არ მოგწონს განვითარებაში, მათ შორის მეტად მოტორულ განვითარებაში, რაც შეიძლება ადრეულად ჩავხდოთ ადრეული განვითარების
ვთქვათ პროგრამებში. დღესდღეობით საბედნიეროდ სახელმწიფო ჩვენ ქვეყანაში არსებობს რამოდენიმე კარგი, ძალიან კარგი პროგრამა, რომლის დახმარებითაც ეს ადრეული ინტერვენცია და ვთქვათ ჩარევა და რეაბილიტაცია, რაც არის გამოსავალი, ასე ვთქვათ, ამ მდგომარეობის და რაც ბევრად აუმჯობესებს შემდგომში მათ გამოსავალს, სახელმწიფოს აქვს ეს სერვისები და შეუძლია საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს ამ სერვისებში ჩართვა. გასაგებია. აი თქვენ ახსენეთ ახლა სერვისები, როგორ ხდება მკურნალობის პროცესი ზოგადად და აი როგორ შეიძლება დაეხმაროთ ამ დროს დაუწეს დახმარება ბავშვს. უნდა ჩობლის მხრიდან რა უნდა მოიმოქმედოს და ასევე და სერვისები არსებობს კონკრეტულად თუ შეგვიძლია ვისაუბროთ თუ არის ეს ასე ვთქვათ უფასო ან უფასიანია რა შემთხვევაში ხდება დახმარების გაწევა. მკურნალობას რაც შეეხება სპეციფიური მედიკამენტი, რომელიც უშუალოდ ცერებული დამბლისთვის არის, ესეთი მედიკამენტი არ არსებობს. გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც თქვა თანდართული არის ეპილეფსია, რა თქმა უნდა, გაუცილებლად ინიშნება ანტიკონვულსიური თერაპია. ასევე ცერებრული დამბლის ფორმას გააჩნია და თქვა სპასტიურობაზე შესაძლოა გამოყენებული იქნეს ბოტულინის ტოქსინი და ძირითადი, ასე ვთქვათ, მკურნალობა და ჩარევა, რაც შეიძლება განახორციელოთ, ეს არის რეაბილიტაციური მკურნალობა მულტიდისციპლინური გუნდის მიერ, რომელიც თქვა ხდება ამ გუნდის მიერ ხდება ამ ბავშვის შეფასება, მიზნების დასახვა, რაზე უნდა მოხდეს, თუ რა ეს მიზანი იყოს ფუნქციური და ბავშვი მაქსიმალურად ადაპტირებული იყოს იმ თემში და იმ გარემოში და იმ სოციუმში, რაც მის გარშემო არის და როგორც გითხარით, სახელმწიფოს აქვს ამის რესურსი და ეს პროგრამები. შესაძლებელი არის ამ სერვისების მიღება, როგორც გითხარით, ნებისმიერ საქართველოს მოქალაქისთვის მთლიანი ქვეყნის მასშტაბით. არსებობს ადრეული განვითარების პროგრამა, არსებობს რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამა. იმის მიხედვით, ექიმთან შეფასების, ასე ვთქვათ, შეფასების მერე ხდება ამ რეკომენდაციის მიცემა და უკვე შეუძლია ამ პროგრამაში ჩართვა. გასაგებია. ესო, აი რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა ექიმთან მიმართვას. ხშირად არაქცევენ ხოლმე მშობლები ბევრ რაღაცას ყურადღებას თქვენ თავად აღნიშნეთ და ცდილობენ რომ გადაიტანონ ყურადღება პრობლემიდან. აი დაგვიანების შემთხვევაში რა ხდება? ანუ მეც ხა ამ ჩარტაში ძალიან ხშირად ვახსენე ადრეული, თქვათ, ეჭვის მიტანა, რაღაცა ადრეული ინტერვენციის დაწყება, იმიტომ რომ როგორ თავის ტვინის პლასტიურობა 2 წლამდე განსაკუთრებით ძალიან ისეთია, ბოლომდე დასრულებული არ არის თავის ტვინის განვითარება, არ არის ჩამოყალიბებული და ძალიან პლასტიური ახალ ბავშვის ტვინი და უფრო მეტად, ანუ რაც უფრო ადრე იწყება ჩარევა, მით მეტად უკეთესი არის ხოლმე გამოსავალი. დაგვიანების შემთხვევაში, ანუ ის არის, რომ ეს პროცესი უფრო მეტად გახანგრძლივებულია, უფრო მეტად დროში გაწელილია და ეფექტურობის თვალსაზრისით, გარკვეული ეფექტი არის, მაგრამ ისეთი ეფექტური, როგორც ვთქვა, 2 წლამდე დაწყებული ინტერვენცია შესაძლოა არ იყოს და ეს არის ის ძალიან კარგი პერიოდი, რომელიც შობელ შეუძლია რომ მაქსიმალურად გამოიყენოს და ამიტომ მე პირადად ყველა შობელს ვურჩევდი, რომ აი პატარა რაღაცა ხშირად შობელს ქონია, რომ შეიძლება ვაზვიადებ ან მიმღებლობა ნაკლები აქვს და რაღაცა ეს არც ისე დაგვიანებულია, მაგრამ როგორც კი ხედავს, რომ რაღაცა რომ კიდურებში არის, თქვათ, სხვაობა, რომ რაღაცა ხელს ან ფეხს უფრო ნაკლებ ამოძრავებს, ან უფრო ნაკლებ აქტიურია, ასე ვთქვათ, როცა უნდა ბრუნავდეს, არ ბრუნავს ეს ბავშვი, ან ხედავს, რომ ჯდომას, დგომას, სიარულს აგვიანებს, ყველა შემთხვევაში ვურჩევ, რომ ჯობია მიმართოს სპეციალისტს, მოხდეს შეფასება და საჭიროების შემთხვევაში დროულად მოხდეს ამ ბავშვების სერვისში ჩართვა, რომ გამოსავალი იყოს ბევრად უკეთესი. საბოლოოდ შესაძლებელია თუ არა ცერებრული დამბლის განკურნება? როგორც გითხარით, ეს არის თავის ტონის დაზიანებით განპირობებული, ვთქვათ, მდგომარეობა და ამ თავის ტვინის გააჩნია რა ხარისხის არის ეს დაზიანება, რა უბანია, მაგრამ აღდგენა როგორც ასეთი არ ხდება. ჩვენ საუბრობთ ახლა ფუნქციურ გაუმჯობესებაზე და შესაძლოა კიდე გაუმჯობესება შესაძლებელია, თუმცა გარკვეული სირთულეები მათ შესაძლოა მთელი ცხოვრების განმავლობაში დარჩეთ. ისე რომ როგორც ასეთი რომ ესე
რაღაცა მედიკამენტს მისცემ და ეს გაივლის, ეს არის ქრონიკული მდგომარეობა, თუმცა მაქსიმალურად უნდა ვიყოთ ორიენტირებული მათ ფუნქციურ გაუმჯობესებაში და გარემოში ადაპტაციაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა გარკვეული სირთულეები შეიძლება მთელი ცხოვრება დარჩეს. საკებია. ქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ ასე ვთქვათ, ადაპტაციაში უნდა მივეხმაროთ ბავშვებს და აი გადაცემის ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემდით, რა შეიძლება რომ გაითვალისწინონ მშობლებმა პერიოდში. და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც ხშირად არის გაჟღერებული მშობლების მხრიდან, შესაძლოა თუ არა, როდესაც პირველი შვილი, რომელიც შეიძლება დაიბადოს ცერებრულ დაუნგლით, შესაძლოა თუ არა მეორე შემთხვევაშიც განმეორდეს იგივე ფაქტი. როგორც გითხარით, ეს არ არის გენეტიკური დაავადება და სხვადასხვა გამომწვევი მიზეზი აქვს და ამიტომ ის, რომ თქვა, ერთი შვილი შეიძლება ყავდეს ცერებრულ დაუნგლით, მეორე აუცილებლად ის ცერებრულ დაუნგლს ქონა, ეს არა. რაც შეეხება ბოდიში, წინა კითხვა რა იყო პირველი, ანუ ეს ბოლოს შეფასება რომ გავაკეთოთ, რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით მშობლებს უკვე გადაწყვეტილ. ხო, და რას თავარი განსაკუთრებით, ხო, გამახსენდა, მადლობა. განსაკუთრებით მინდა მიმართო მშობლებს, რომელთა ბავშვებსაც აქვს ეს რისკ ფაქტორები, რაც ჩამოთვალეთ, ან დაბადებული არიან ასფიქსიაში, თქვა, დახმარება დაჭირდა, რაღაცა ფილტვის გამომნორ ვენტილაცია დაჭირდა, ან თქვა, არიან დღენაკლები, ძირეწონი დაბადებულები, უფრო მეტად ასე ვთქვათ, ხდებოდეს მათი მონიტორინგი პედიატრის თუ ნევროლოგის მიერ და ასევე მინდა ვთხოვო მშობლებს, ვთქვათ, შეიძლება ეს რისკ ფაქტორი არ არსებობდეს დიდად, ვთქვათ, და არ იყოს ფოსფატები, მაგრამ აი როგორც გითხარით, არ იყოს რაღაცა იმ ცირე რაღაცების უგულებელ ყოფა, რაც შესაძლოა მნიშვნელოვანი იყოს განსაკუთრებით ადრეულ პერიოდში, როდესაც ნუ როგორც არ არის ეს ადრილად დიაგნოსტირებადი ადრეულ პერიოდში და რაც შეიძლება რომ მალე იქნას ეჭვმიტანილი და აღმოჩენილი. როგორც გითხარით, მიაქციონ მათი განვითარების ეტაპებს ყურადღება და თქვა, მცირე შეფერხების ან დაგვიანების შემთხვევაშიც კი მოხდეს ამ მიმართვა სპეციალისტთან და ამის შეფასება. აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე ისაუბრეთ ჩვენს გადაცემაში. დაგემშვიდობებით და ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს მადლობა თქვენ. მადლობა კიდევ ერთხელ. დღეს ჩვენ საუბრობდით ცერებრალურ დამბლის შესახებ, ცერებრული დამბლის შესახებ. 6 ოქტომბერს აღინიშნება მისი მსოფლიო დღე და ზუსტად ეს მოიცავს ცნობიერების ამაღლებას ადამიანებში და კიდევ ერთხელ შევეცადეთ, რომ მოგვეწოდებინა ინფორმაცია, თუ რა არის ცერებრული დამბლა, რა არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობის მეთოდები და ასე შემდეგ. ჩვენი გადაცემის მომარი კი გახლავთ კლინიკა მეთორმონის მიერ მოწვეული ბავშვთა ნევროლოგი ელისო თელაურდე. ელისო, მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით ნახვამდის.